გამარჯობა, ახლა ვიმყოფებით პარლამენტის გვერდითა შესასვლელთან, სადაც წულუკენის საგამოძიებო კომისიის დასწრებისგან მიმდინარეობდა. მოქალაქეები ტროტუარის ერთი ნაწილიდან პოლიციამ ძალადობრივად გამოიყვანა მეორე მხარეს, სადაც აქეთ ხარეს ჩაკეტილი ყავდა უკვე პოლიციას. ახლა კი რუსთაველის გადასაკეტად მიდიან აქციის მონაწილეები 5-20 წუთზე, რაც საღამოს საათებში იკეტება რუსთაველის გამზირი. პოლიცია გადავიდა ახლა გზაზე, როგორც ხედავთ, მიყვება მოქალაქეებს. შეძახილების ფონზე პარლამენტარებს შენობის დატოვება სწორედ ამის შემდეგ, რაც მანქანებით უკვე ყველამ დატოვა პარლამენტის ტერიტორია, მოქალაქეებმა გადაწყვიტეს, რომ რუსთაველის გამზირზე გადმოსულიყვნენ, სადაც უწყოდი პროტესტი მიმდინარეობს უკვე 279 დღეა. დღეს ასევე გამოცხადდა ღვაპირის 800 პატიმარის განაჩენი, ასევე ანტონ ჩეჩის მიუსაჯეს 8 წლითა და 6 თვით პატიმრობა. სწორედ ამის შემდეგ სასამართლო შენობიდან პირდაპირ გადმოვიდნენ მოქალაქეები რუსთაველის გამზირზე პროტესტის გასაგრძელებლად. პოლიცია ცდილობს ცოცხალი ჯაჭვით შეაკავოს მოქალაქეთა ნაკადი. ნაწილის გადაწევას ცდილობენ მუზეუმის მხარეს, ხოლო მეორე ნაწილის პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიაზე. დროშში ტროტუარზე ვდგავარ. სად უნდა შევარდე? ტროტუარზე ვდგავარ, კაცო. მიდი მაშინ. ტროტუარის ორივე მხარეს არის მობილიზებული დიდი რაოდენობით პოლიციელი. ისინი ცდილობენ მოქალაქეებს არ გადააკვეთინონ მზის სავალი ნაწილი და მოძრაობა შეუზღუდავად გაგრძელდეს. როგორც გითხარით, დღეს წულუკენის დროებით საგამოძიებო კომისიის დასკვნის განხილვა მიმდინარეობდა პარლამენტში, პირველი პლენარული სხდომა, რომელსაც მოყვა მოქალაქეთა მხრიდან პროტესტი. ისინი შეიკრიბნენ ჯერ პარლამენტის უკანა შესასვლელთან, სადაც აპროტესტებდნენ მიმდინარე სხდომას. მოგვიანებით კი, როდესაც პარლამენტარები ტოვებდნენ პარლამენტის შენობას, გადამოინაცვლეს პარლამენტის გვერდითა შესასვლელთან. Alex. პარლამენტის გვერდითა შესასვლელიდან გამოსულ მანქანებს აცელებდნენ სირცხვილის კორიდორში მოუწევთ გამოვა სხვადასხვა შეძახილებით, საპროტესტო შეძახილებით აცელებდნენ ისინი პარლამენტარებს. მოგვიანებით კი, როდესაც ყველა მათგანმა დატოვა პარლამენტის შენობა, აქციის მონაწილეებმა გადმოინაცვლეს რუსთაველის გამზირისკენ, რათა გადაეკეტათ უწყოდი პროტესტის მუდმივი ლოკაცია პარლამენტის მიმდებარე ტერიტორია. ხედავთ, დიდი რაოდენობით პოლიცია ახლა მობილიზებული პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიაზე. ნაწილი პოლიციის არის თავისუფლების მოედნისკენ ჩასული.
თუმცა ძირითადი ნაწილი მუზეუმისა და პარლამენტის შესასვლელთან არიან დამაგებული. დასაცავად ძალადობრივად დააკავებინეს მანდატურებმა თბილისის საქალაქო სასამართლოს შენობა მხარდამჭერებს, რომლებიც მისულები იყვნენ ისინი პატიმრის საქმეზე განაჩენის მოსასმენად, ისევე ანტონ ჩეჩენის შემატკივრებს. რამდენიმე პირმა მათ შორის მიიღო დაზიანებაც ფიზიკური. პოლიციამ მგზისავალი ნაწილიდან გადმოიყვანა, როგორც ხედავთ, აქტივისტები და ისევ შეუზღუდავად მიმდინარეობს ავტომანქანების მოძრაობა. ერთმანეთს მოუწოდებენ, რომ ლოკაციაზე შეიკრიბონ აქციის მონაწილეები. მოქალაქეების განცხადება მოისმინეთ, რომ ერთ ადგილას მობილიზებულიყვნენ და ისე გაეგრძელებინათ პროტესტს. მაშინვე გამოჩნდა მოქალაქეთა შეკრების ადგილას კვლავ დიდი რაოდენობით პოლიცია. რუსთაველის მეტროს მიმართულებით დაიწყეს მსვლელობა ახლა აქციის მონაწილეებმა.
ვერ გავიგე. ვიღე. აქტივისტების ნაწილმა გადაკეტა არა გადაკვეთა უბრალოდ რუსთაველის გამზირი. მსვლელობა ისევ გრძელდება რუსთაველის მეტროს მიმართულებით. რამდენიმე წამიანი ინტერვალით გადადის უბრალოდ კვეთს თითქოს გამოეცალეთ ხაუთარი მისდევენ რამდენიმე აქტივის პოლიციელები, რათა შემთხვევით არ გადაიკეტოს რუსთაველის გამზირი. ოპერის მიმდებარე ტერიტორიაზე არიან ახლა აქტივისტების ნაწილი და პოლიცია მთელი მობილიზებით.
პოლიციის დაახლოებით 10-მდე ეკიპაჟი დაყვება თავის მანქანებით რამდენიმე ფაქტობრივად 100-მდე აქტივის თავიდან სირბილით დაყვებოდა პოლიცია აქციის მონაწილეებს აქტივისტებს ახლა მანქანებით this პოლიციის მანქანებს აქვთ გზის კიდეში არიან განთავსებული, რათა არ გადაყვეთონ გზა. ახლა გავრცელდა აქტივისტებს შორის ინფორმაცია, რომ ბექაპ აპაშვილი არის დაკავებული. ამ დროისთვის ინფორმაცია არ არის დაზუსტებული, თუმცა მაშინვე გააგებინებთ, როგორც კი შეგახსენებთ, რომ აქცია პარლამენტის უკანა შესასვლელთან იყო რამდენიმე მოქალაქე დაკავებულია, როგორც იცით, არაზუსტი ინფორმაციით. ვის? ანუ კარგი რა. აი თქვენ ხედავთ ახლა როგორ აკავებს პოლიცია ერთ-ერთ აქტივისტს, რომელმაც ალბათ რამდენიმე წამით გადაკვეთა რუსთაველის გამზირი. ხედავთ რომ არა ზომიერი ძალა არის ახლა მათ მიმართ გამოყენებული. ძალით სვამენ. რატო აკავებ? არ ქნა ბიჭო, არ ქნა. რა ადამიანია?
სრულად უკონტროლო არის სიტუაცია არა ზომიერი ძალით მიყავთ აქტივისტები სვამენ დაკავების მანქანებში აქტივისტებს რომელმაც სულ რამდენიმე წამიანი პროტესტის გამოხატვის გამო ის მათ გადაკეტეს რუსაველის გამზირი და ახლა გამოიდევნა პოლიცია ზოგი ფიზიკურად ზოგი მანქანებით ალბი კორძაიას აკავებენ უკვე მე რამდენი მიზეზი რა განგვიმარტოთ რატო დააკავეთ უსამართლო დააკავეთ მიზეზო რა მიზეზი ოღ კრიმინალები ხო არ გამიგეთ კაცო რის გამო დააკავეთ რომ განგვიმარტოთ მიზეზი დაიგებ სამი მოქალაქე დააკავეს როგორც ლაივში ნახეთ პირდაპირ ეთერში ჩემს ხალწინ ამის გარდა კიდევ ამბობენ რომ ორი მოქალაქეა დაკავებული თუმცა ზუსტად არ ვიცი მათი სახელები და გვარები ალბი კორძაია თათი აფრიამაშვილი დააკავეს ახლა ჩემს კადრში ჯერჯერობით უცნობია ზუსტი მიზეზი და ის ბრალეულობა რასაც ედავება მათ პოლიცია რომ მოგვიყვა რა მოხდა დაახლოებით რამდენიმე წუთის წინ და მანამდე რას მოყვა ეს ყველაფერი სამგობელო დააკავეს და შემდგომ ესენი რომლებიც არიან პატარა კაცები რეალურად არანაირი კავშირი არ აქვს პოლიციასთან და კაცებასთან იქედან განა და გადასცემენ რაც იწვევს სამი აქტივისტი დავაკავეთ ყარჩა თევანდელი გეგმა შეასრულეთ ეს არის სიძვილი ქართული პოლიციის და ეს არის პოლიციური რეჟიმი მადლობა აქტივისტის სიტყვები მოისმინეთ ახლა პოლიცია არის მოქა ეს იყო რუსი არ იყო ეს მოქალაქე მედიას რო განუმარტოთ რატო დააკავეთ ეს აქტივისტები რომელი დააკავეთ სიტყვაში შეურაცხყოფისთვის ყველა შეურაცხყოფა კაი, მაშინ დაგლოცავთ კიდევ და დასაჭერი მიზეზიც არ არის. წესრიგის დაცვა კი არა, ძალაუფლებით ხმობა, ეხავს მაგას. როგორც პოლიცია ამბობს, სიტყვიერ შეურაცხყოფის გამო დააკავეს აქტივისტები, თუმცა რომელ აქტივისტზე არის საუბარი, ან კონკრეტულად რა შეურაცხყოფელი ფრაზები, ან არ ვიცი რა იყო შეურაცხყოფის რას ახერხებენ შეურაცხყოფად, ეს უცნობია და დეტალურად არ განმარტავს პოლიცია ამას მედიასთან და აქტივისტებთან. არ მოხდეს ქალებზე ძალადობა თქვენს მანქანაში. უზრუნველყავით 6-7 კაცი ხართ უკვე. ირობა დუიდა გაილამ დუმის.
ნენე გაბლაიაზე არსებობს კიდევ ვარაუდი, რომ დააკავეს ზუსტი ინფორმაცია ამასთან დაკავშირებით. ზუსტი ინფორმაცია არ არის დაწესებული ჯერ, თუმცა როგორც თვითმხილველები ამბობენ, ისე ჩასვეს დაკავების მანქანაში. დაახლოებით გამოდის ისე, რომ კადრში, რომელიც რამდენიმე წუთის წინ ჩანდა რუსთაველის გამზირის მიმდებარე ტერიტორია, სადაც რამდენიმე მოქალაქემ, ალბათ არ ვიცი რამდენიმე ათეულმა მოქალაქემ, რამდენიმე წუთით შეიძლება მაგდენიც არ იყო, გამზირი, აი ამ მოქალაქეებზე დაიწყო დევნა სავარაუდოდ პოლიციის მხრიდან და აიყვანეს რამდენიმე მოქალაქე. 3 ადამიანი აიყვანეს შემცვალწინ, დაახლოებით 2-3 ადამიანზე კიდევ არის ეჭვი იმისა, რომ დაკავებულები არიან. Dato. ასევე დააკავეს ილიას სტუდენტური მოძრაობის ილიას უნივერსიტეტის სტუდენტი ნიკო კორწაძე რამდენიმე წუთის წინ. თვითმხილველების თქმით ისიც ჩასვეს დაკავების მანქანაში. თავდაპირველად საპროტესტო აქცია პარლამენტის უკანა მხარეს შეგახსენებთ, რომ დაიწყო წულკიანის დროებით საგამოძიებო კომისიის დასკვნის განხილვისას. მოქალაქეები შეიკრიბნენ პარლამენტის უკანა შესასვლელთან. ამის შემდეგ გადმოინაცვლეს პარლამენტის გვერდთა შესასვლელთან, საიდანაც პარლამენტარები ტოვებდნენ შენობას. სწორედ გვერდთა შესასვლელიდან დაიწყო პოლიციის მხრიდან მოქალაქეების ძალადობრივად ძალდატანებით ტროტუარიდან მეორე ტროტუარზე გადმოყვანა, მიწოვა. მოგვიანებით კი, როდესაც ყველა პარლამენტარმა დატოვა შენობა და შენობა აქციის მონაწილეებმა გადაწყვიტეს, რომ რუსთაველის გამზირი გადაეკეტათ. ძალიან დიდი რაოდენობით პოლიციის ეკიპაჟი გამოჩნდა ამ დროს რუსთაველის გამზირზე. დაიწყო ადევნება, თავდაპირველად ტროტუარის გვერდთა შესასვლელებზე აწობოდნენ აქციის მონაწილეებს ორივე მხრიდან, როგორც პარლამენტის მხარეს, ასევე მუზეუმის მხარეს. მოგვიანებით კი რამდენიმე წამით ისე ცადეს მოქალაქეებმა გზის გადაკვეთა და სავარაუდოდ სწორედ ეს გახდა მიზეზი პოლიციის ამ სახით ადევნება მათ მიმართ. ისინი როგორც დაკავების მანქანებით, ისე ფიზიკურად მისდევდნენ რამდენიმე აქტივისტს. რამდენიმე ადამიანის დაკავება თქვენ ნახეთ ნეტგაზეთის ლაივშიც. რამდენიმეზე თვითმხილველები გვიყვებიან, რომ ნახეს თავიანთ თანამებრძოლები როგორ დააკავეს. ახლა პარლამენტის მიმართულებით მიდიან აქციის მონაწილეები, ბრუნდებიან უწყოდი პროტესტის მთავარ ლოკაციაზე. ამ დროისთვის სხვა ინფორმაციას არ გვაქვს, როგორც კი დამატებითი მასალები ან ინფორმაცია იქნება დადასტურებული იმის შესახებ, თუ ვინ არიან დაკავებულები და კონკრეტულად რა ბრალით. აუცილებლად ამას ნახავთ ნეტგაზეთის გვერდზე. ჩემთვის ნაცნობი ინფორმაციით დაკავებულია
ლაშა დგებუაძე, თათია აფრიამაშვილი, ნენე გაბლაია, დათა ქაშიაშვილი, ბექა პაპაშვილი, შუშანა მაცაბერიძე, ალბი კორძაია და თიკა პატარაია. ნიკა კორძაძე უკაცრავ. ეს ამ დროისთვის დაუსწრებელი ინფორმაციით, რაც არის ცნობილი დაკავებულთა შესახებ. ასევე როგორც მოგნებიან აქციის მონაწილეები დაკავებულია ანუკი ჩრდილელიც დაზუსტებული ინფორმაციას ნახავთ გაზეთის ვებგვერდზე, როგორც კი შინაგან საქმეთა სამინისტრო დაადასტურებს დაკავებულთა ვინაობას და მიზეზს დაკავების. სადაგზა ემატება დაკავებულთა რიგები. დაკავებულების შესახებ რო გითხრა, ბოლო დრო ეხა ვინ გახდა ცნობილი რომ დააკავეს. ისიც ესე აწუხებთ, რომ ნებისმიერ ადამიანს, რომელიც ოდნავ ფეხს გადადგამს ან არც გადადგამს, იმიტომ რომ ნახეთ უცხოელ ტროტუარზე მიახალხები, რომლებიც არ ვიცი რატომ არ მოვიდათ თვალში, მაგრამ ხელი მოხდეს და დააკავეს. ამდენი ანუ ყველას 100 ევროს გადაგდა ალბათ. არავინ არ გადაგზა ვიგებთ, რომ ეს დამატებით გვარები ემატება ამ სიას. პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიაზე ბრუნდებიან ახლა აქტივისტები 10 გადასცდა სავარაუდოდ დაკავებულთა რიცხვი. ეს დაუზუსტებელი ინფორმაციით ვცდილობ რომ გადავამოწმოთ ინფორმაცია შინაგან საქმეთა სამინისტროსთანაც. დაკავების მიზეზები ამ დრომდე უცნობია, პოლიციას არ განუმარტავს დეტალურად და არ გაუკეთებია საჯარო კომენტარი თუ რა გახდა ამ აქტივისტების დაკავების მიზეზი. ყოველ შემთხვევაში იმ სამი აქტივისტისა, რომელიც ნეტგაზეთის ლაივში დააკავეს, ნამდვილად არ მოვუწევთ არანაირი განმარტება გარდა იმისა, რომ სიტყვა შეურაცხყოფას ჰქონდა ადგილი, თუმცა რომელი აქტივისტისგან და კონკრეტულად რა შეურაცხყოფას ბუნებრივია ამაზე არანაირი კომენტარი არ გაუკეთებიათ პოლიციელებს. პარლამენტის მიმდებარედ ბრუნდებიან ახლა აქტივისტები და კიდევ უცნობია რამდენი მოქალაქეა დაკავებული რუსთაველის გამზირის რამდენიმე წუთით გადაკეტვის გამო. ათეულობით პოლიციელი დგას ახლა პარლამენტის ტროტუართან. მოქალაქეების ნელ-ნელა იკრიბებიან პარლამენტის მიმდებარედ, პროტესტი გრძელდება. შეგახსენებ, რომ დღეს 9 ადამიანს მიუსაჯეს თბილისის საქალაქო სასამართლოში პატიმრობა. მათ შორის არის ანტონ ჩეჩინი, რომელსაც ჯვებე ნაჭყებია, მოსამართლე ჯვებე ნაჭყებია მიუსაჯა 8 წლითა და 6 თვით პატიმრობა და 8 სინდისის პატიმრის საქმე ასევე რომელსაც 2 წლითა და 6 თვით, ნაწილს კი 2 წლით მიუსაჯეს პატიმრობა. ახლა ასეთია პარლამენტთან ვითარება. მოქალაქეები იკრიბებიან, ცდილობენ მოძებნონ თავიანთი მეგობრები და შიშობენ, რომ ისინი არ აღმოჩნდნენ დაკავებულთა რიგებში განმარტებული მიზეზის ან ბრალეულობის გარეშე, ვინაიდან პოლიცია არ აკეთებს განმარტებას თუ რა გახდა თითოეულის დაკავების მიზეზი. მე ამ დროისთვის აგამშვიდობებით ჩვენ ნეტგაზეთის გუნდი ეცდება გაარკვიოს ზუსტად დაკავებულების ვინაობა და მათი დაკავების მიზეზი. ნახვამდის.